გამარჯობა, დღეს მოდი ვისაუბროთ LinkedIn-ის პითონის ტესტზე, რომელიც არ მახსოვს პოლოსროდის გავაკეთე. თუმცა, როგორც მახსოვს, შედარებით უფრო რთული იყო ვიდრე ეს W3-ის ტესტი, რაც გავიარეთ წინა ვიდეოში. და მას შემდეგაც გავაკეთებთ ეს და ესეთი გამოსახულება იქნება ჩვენს პროფილზე გადმოცემისას კონკრეტული სკილის მარჯვნივ, რომელიც ვეგეთოთ, რომ ძალიან ის არის რაღაც ოფიციალური და ფორმალური დოკუმენტი ენის წონის, თუმცა სახალისონის გაკეთება, ასე რომ მოდი გავაკეთოთ. სატესტოდ გამოვიყენებ აი ამ პროფილს, რომელზეც ამჟამად skill set-ი დამატებული არ არის. Და პირველ რიგში მოდით დავამატოთ add profile section, შემდეგ გავირჩიოთ აქ skills. Skills, I want skills. Okay. Და გავირჩიოთ Python, ჩავწეროთ. ეს პროგრამული ენა და ცალკე რატო არ ვიცი, მე მგონი თვითონ ერთად არ აინტერესებს ეს, მაგრამ ნუ მნიშვნელობა არა, გავირჩიოთ მოდი პროგრამული ენით და დაემატა ესეთ ფორმით add. აგერ არის და უკვე გამოგვიჩნდა Python programming language text skill quiz, შემდეგ უკვე ეს ნაწილი გამოგვიჩნდება, სადაც შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი რაღაც ტესტი, რომელიც არსებობს ამჟამად LinkedIn-ზე. ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს Python-ი, თუ აქ დავწერთ არ ჩანს. შეგვიძლია მოვიდეოთ Python და აი ამ ფორმით დავაკლიკოთ აქ. და გვევლინება ტესტზე რაღაცებს, ანუ არ ვაპირებ ამ შემთხვევაში, რომ ძალიან ჩაუღმოდა თითოეულ კითხვას, ვაპირებ რომ მოკლედ გავყვიდა, გავიდე ბოლოში. აი ახლა რაც გვეუბნება ეს ანუ რთული advanced მაგალი დონის კონცეფციებიო, data structures, ფუნდამენტალები, object oriented programming-ელება, პირობა, სორტირება, 15 რამდენიმე არჩევანიანი კითხვა არისო და ერთ ნახევარი წუთი გაქვსო თითოეული კითხვისთვის. და იმ შემთხვევაში თუ 30%-ში მოხდებით top შედეგების მიხედვით, ან დავწერთ თუ 1000 ადამიანი გაივლის, აღჭირდება რომ 300 ადამიანს ვაგებოთ. ამ შემთხვევაში აი ამ პეიჯს ავიღებთ, ანუ აი ეს გამოსახულება რაც განახეთ. სანამ დაიწყებთო, you must complete this assessment in one session, ანუ ექსესიაში უნდა დაასრულოთო, ანუ ინტერნეტზე დაგვიწყდით, რომ ნამდვილად კარგად მუშაობსო. და შემდეგ ერთხელაც შეგვიძლიათ ამის აღება, უფრო სწორად ამ ტესტის გავლა, როგორც ნახე ინტერნეტში, მგონი 6 წუთში ერთხელ, ნუ დაახლოებით ასეა. და არ მოხდება შედეგების ჩვენება, თუ დაუშვათ ვერ ჩავაბარეთ ეს ტესტი. თუ ვერ მოხდით თქვა 80%-ში. ენა არის ინგლისური და ეს ამ შემთხვევაში არ გვაინტერესებს ჩვენ. პრაქტიკა ვიცი რას აკეთებს, თუმცა დროს არ მაქვს ამას გავეცნო, შეგვიძლია ნახოთ და უწევთ პირდაპირ სტარტს. და გავყვეთ მოდით კითხვებს სწრაფად. რა არის სწორი სინტაქსიო? იმისათვის რომ შევქმნათო სეთი და ეს სეთი უნდა მივანიშნოთ ანუ ფლატ მნიშვნელობა სეთია. That is bound to a set. მკითხველი ცოტა რაღაცაა უცნაურად. ამ შემთხვევაში my set ცვალის სახელი ყველგან სწორია, თუ set არ გვაინტერესებს, აი ეს სინტაქსი, რომელიც წინა ვიდეოში გავიარეთ ნამდვილად იმუშავებს. დავაკვირდეთ ნამდვილად სხვა ვარიანტებს, თუ set ფუნქცია არ არსებობს, ეს errors მოგცემს, ეს set ტიპი errors მოგცემს, ეს თუ set სავარაუდოდ ესეც errors მოგცემს. How does default dict work? Copy of a dictionary in memory that you can default to if the original gets unintentionally modified. ანუ default dict-ი როგორ მუშაობს? რა გვაინტერესებს ახლა ამ კითხვების პასუხებიდან. Accept keys არა. ანუ ქიებს default-ად არ უქმნის რიცხვებს, ანუ ნებისმიერი კი უკვე არსებულია, to try to access a key in a dictionary that doesn't exist. Default dict will create a new key for you instead of throwing key error. კი ბატონო, აი ეს არის. ან default dict-ი იმას გვიკეთებს, რომ თუ რაღაც ელემენტს დავუშვათ ამ dictionary-დან ამოიღებთ და ვიტყვით, რომ ვინამ ელემენტი სამ key-ზე რაღაც ოპერაცია შევასრულოთ, თუ ეს key doesn't exist, ანუ არ არსებობს, default dict-ი შეგვიქმნის აი ამ key-ს, დავუშვათ key error-ის სტანდარტული error-ის ჩვენების მაგივრატო, ანუ ესაა ნამდვილად სწორი. როგორც ვთქვი. თუ უცებ მიხდი ამ პასუხების შინაარსს, იმხელა პასუხები აქვს. What does calling named tuple on a collection type return? Okay, named tuple on a collection type return. A generic object is class with non-iterable named fields. Named tuples collects tipis. მონაცემზე named tuple-ის გამოძახება რას იწვევს? Named tuple როგორც მახსოვს. Tuple-ა რომელსაც შეგვიძლია მარტივი ოპერაციების შესრულება რაღაც property-ების გამოძახებით. მაგრამ ამ შემთხვევაში ამ კითხვაზე პასუხი არ მახსოვს ზუსტად. Iterable parameter fields. What does calling this type return? A generic object or class with iterable parameter fields. Generic object. ანუ რაღაცა ყველა ვარიანტში აბრუნებს.
The machine can have a tuple, whatever entry, tuple subclass. Generic object, whatever that can have to name and tuple seheba. Non-interrogable, and we can have memory and mesame. A tuple subclass with non-interrogable parameter fields with iterable named fields. Savaro look at S. And we'll start contesting that in the down of those S twice. Sorry to that. Now, which statement about static methods is true? Static methods are called static because they always return none. And static method B, all well, all to scribble maps. And then, so then, don't we are static or yo? Then, I say modify the static state of class or an instance of a class. Ara. Static methods can be bound to either a class or an instance of a class. Static methods serve mostly as utility of helper methods since they cannot access or modify a class state. So, I'll do this. Static methods serve mostly as utility of helper methods since they cannot access or modify a class state. I'm too sorry, no, so static method არ გამომიყენები არ ამბიდა კარგახანია. საშუალებას გვაძლევს რომ კლასზე განვაროთ რაღაც ტიპის ფუნქცია, რომელიც შეგვიძლია გავუშვათ ამ კლასის ობიექტის გარეშე. So mostly as utility or helper methods. და ვიდეოს რო დავაცვლოთ, მოდით აი ამაზე პასუხებიც ნახოთ. Static method-ი. ანუ ეს ისეთი საკითხია, რომელიც ყოველდღიურ ორობაში იშვიათად გვჭირდება, თუმცა ვინც რაღაც კლასებზე ხშირად მუშაობთ, ნამდვილად იქნება ალბათ საინტერესო რომ იცოდეთ. შემდეგ რა არის ატრიბუტი? ატრიბუტი ეს მარტივია, არ string that describe characteristics of a class. საინტერესო პასუხი ჩანს. ანუ ტექსტი, რომელიც განსაზღვრავს characteristics of a class, კლასის characters არის ხასიათი, ზოგადად ვთქვათ, რომ მაინც function arguments are called attributes. What are attributes? Ara function arguments are ნამდვილად ატრიბუტები. Attributes are a way to hold data or describe a state for a class or an instance of a class, კი ბატონო. ეს პროსტორი გასხვია ნამდვილად, ანუ ატრიბუტი არის გზა იმისათვის, რომ შევინახოთ რაღაც კონკრეტული მონაცემი, დავახასიათოთ კონკრეტული state, ანუ მდგომარეობა კლასის ობიექტის. Attributes are a long form version of an if else statement, ეს არის რაღაც საშინელება. Next. What is an abstract class? რა არის აბსტრაქტული კლასიო? არ ვიცი. Abstract classes must inherit from concrete classes. An abstract class exists only so that other concrete classes can inherit from the abstract class. And we must also observe some concrete classes now more often on inherit and make the other thing about some abstract class done. It's a story chance. And ნამდვილად ამ გონია დიდად გამოსადეგი ამ კითხვაზე პასუხი ყოველდღიურობაში. Abstract classes must be redefined anytime an object is instantiated from them. Ასე სამ გონია მე ყოველ ინიციალიზებაზეო თავიდან განსაზღვრა სჭირდება ობიექტსო ამ კლასზე, ამ აბსტრაქტულ კლასო არ ამ გონია. მე როგორც გონია, ლოგიკურად გამოდის აბსტრაქტული კლასი რაღაც თვითონ ოფიციალური ტერმინი, რომელიც შეიძლება მოიხსენიებენ დაუშვათ ხშირად ნახავთ ხოლმე ალბათ ადამიანის და ან ცხოველების კონკრეტული რაღაც სახეობების კლასებად დაყოფა და ვშოთ ცხოველთა სამყარო მე იქ რაღაც კატისებრთა ოჯახი თუ რაღაც ასეთი ამ აბსტრაქტული იქნება თქო ცხოველთა სამყარო და კონკრეტული იქნება იგივე კატა ან ძაღლი რაღაც ასეთი. Is the name for any class from which you can instantiate an object. ეს ნებისმიერი კლასი არ მგონია იყოს, იმიტომ რომ ნებისმიერი კლასი არის ჩვეულებრივი კლასი და აბსტრაქტული რა თქვია მაშინ არ მესმის. Ну, სავარაუდოდ მეორე, მაგრამ ზუსტად არ ვიცი. რა არის სწორი სინტაქსიო რომ calling an instance method on a class named game. What's the correct syntax for calling an instance method on a class game named game? როგორც ჩანს OOP-ზე, თქვენ საკმაოდ ბევრი არაც ნამდვილად არ მახსოვს ბოლოს როდის გადაიქცა OOP-ზე. ასეთი რაღაც ტექნიკური საკითხები. მაგრამ ნახოთ მოდი სწორი სინტაქსი. Instance methods ვიძახებთ კლასზე სახელად game. Self myGame ეს ეროს მოგცემს, ყველაფერს თავიდანვე, იმიტომ რომ myGame-ი ყოფს გამარტებული მარტო. myGame-ია game, myGame role dice. ეს სინტაქსურად ამ შემთხვევაში სწორი ჩანს. myGame game selfie ეს პირდაპირ ეროს მოგცემს. myGame address game self ესეც ეროს მოგცემს. გამოდის რომ ეროს ამოგცემს მარტო ეს. Ну, საერთოდ სხვა ყველაფერს თავიდანვე. მაშინ გამოდის რომ ამან უნდა იმუშაოს მარტო. თუ არ იგულისხმება რომ ეს სადღაც შეგნიალის სხვაგან ჩასმული. Ну, могу чем ухаживать.
abstract-ul de a scoate metodeți sau arătăți asurile care dacă le uitați și amere. What is the purpose of the pass statement in Python? Zalian card din atei cu fa. It's used to skip anurari, so pass statement is a da nici nu le va pitam și. Pirul e un ebaro. Camuto, să știu lebat gozlet, camuto, while the for loop e bine națilio, da. Da, loop is tasat că și amoșne, că rați gonia roare, să rați uazroba. It's used to pass control from one statement block to another. Eti codis blocul a meureze controlis care ați amici surat asere arăris. It's a null operation used mainly as a placeholder in functions, classes, etc. Tibatono storia sau araudot. Es aris null operation, ianu albati gulis modar vana ra hrna operația sara ketebs. Romanii zilitate gamo e tenebaro gus placeholder, ianu ubralo travasis ceamana sovelit texti, romanii tara pe sara ketebs. Funcție și clasă și de alții și amedeam, și rat cam o ipenebă, am agătat tu dau cert de fragat test funcția, dar și amedeam cu emoția Jerkov, iar dau cert, dau cert, tu dau cert, PASS, am acest punct pas, dar am codit ca și să este funcția, are noi erul să am ocupăm funcția pe da, pile. It's used to skip the yield statement of the ARA, generatorul tău, dacă au și next. What's the purpose of the self keyword when defining or calling method on an instance of an object? Rari so, da nici nu leba self keyword-i sau, roța can marta autoan vizahet metodeps obiectis instance. Instance of an object. Obiectis instance of an object to instance of a classic ne-am goni, anu classic concretului instance obiectis ce cunzez. Moglet, self-i da nici nu leba registro, self-i ce William Utlet concretului am classic magalitat profetiet robots tegan efect kitva și egon asenit. Mă rog, dacă nu pot, nu e pe tine, dar nu e pe egal. Da, să-i funcție sa. Nu pot cum elia, credem că sorry. There is no real purpose for the self method. It's a legacy computer science jargon. Nu, ara ne-i venit și ne-i barac, so da, tu eli, arat că nu ne știau computerul, ne se ne-i arat, dar nu arat, arat istorie. Self means that no other argument are required to be passed into the method. Self means not so, so argument, iar arat să-ți or ciao, miuti, tot am funcție salvatul, gulis, mă rog, așa, visa, arat, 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 self refers to the instance whose method was called. Self self nichnal so instance romelis methodits ikna gamodakhebulio pibatono masia. Self refers to the class that was inherited from the from to create the object using self. Thus self refers to the class. Self and class mimartavso tu object som. Self is avarodo tu proikneba sore instance mimartva, imetoro Datorită ce am tăiat aruncii. Time expired. Ah, ca ai drept să tu te bucuri de holme noclet. Am să obișnui că vida drumul să merg cu savarul de tixor. Pepe, îți mi credi to coding style guidelines. How should constant values be named in Python? Anu constant tu adevărul gândești că nu te bucuri să rămâi maxul sub gradul de dia sub bit. In camel case without using underscores separate words. Camel case ara, in lower case ara, in mixed case ara, in all caps with underscore separating words. Give it a nice array. What built-in list method would you use to remove an item from a list? Anu element idan, element idan, yeah, the list idan element samus arrebat, romeli built-in method ishe gulia gamu idan. Pop, want my list shi, arik neba shi gnit, pop yek neba bolo shi. Eso arianti am shen tuva shi pop, bolo element pop sense. Would you use to remove an item from a list? Delete Aragwak, del my list. Tabulis list can be a little bit of a share. As I was pop. Follow down to equal for the question. What happens when you use the built in function any on a list? The goal of sub list any function any. The any function is a list. And I'm sure I go never on any object, normally element A, am listed done. Tu aris truth-i, truth values kone, anu da ușat tu akravats, at elementi anu simroli, eti mainz tu ari ara cari ele silci, ara nani, ara falsi, da ati șemdek. Am nahut romeli akidan, pojla de aklo, ima tara smetki. Then function returns a boolean value, that answers the question, are there any items in this list? Ara, jedleba nani bi, ipo tamčen kovaši falsi mokcems. Then function returns true if any item in the list evaluates to true, otherwise it returns false. Savarodo case aris. We will randomly return any item from the list. Ara takes that argument, the list to check inside, and then I can to check for if any of the items. What?
takes an argument the list to check inside and the item to check for. Ara, am goni am es sare ragat element va tito da tsia so da ragat e tsamotmetso. Arna e to tu sham to bi akheba pirda pirari ais. Evaluate the true. To evaluate the true ikneba chedegi true. A which statement da kucham shemtkhvashi ori kitkva. Which statement sami. Savarodot. Accurately describes how items are ready to and removed from a stack. O pitonshi stacki. Ar makhsus gamometanebinos am biotin shedeba. Aks to aregi tsarmakhsus. Which statement accurately describes how items are added to and removed from a stack? Ames Python is kitkha, ames vetsikopri. Kho stack dasagde maga. A stack adds items to either end and removes items from either end. An ordering pridan amatebs, ar aris tori stack adds items pridan emateba. Stack er da ushot ro tamoidginot ragat tepshebis. Krova, ragat asti. A stack adds items to the top and removes items from the top. Kibatano. A stack adds items to the top and removes items from anywhere in the stack. Aratoria, a stack adds items to one side and removes items from the other side. Ikneba albat, arastaki ar ikneba. Next. What's the lambda function? Lambda funkcia ra ariso, igive funkcia amot ekhadze itzereba martivat. Any function that makes use of scientific or mathematical constants, arastoria uko shegvidlia gadavili chemdegze. A small anonymous function that can take any number of arguments but has only one expression to evaluate. Anonymous funkcia, რომელიც იღებს რე ნებისმიერ რაოდენობის არგუმენტებს, მაგრამ აქვს has only one expression to evaluate, ანუ ერთი გამოსახულება აქვს, რომ evaluate ანუ შესაფასებლად, არ ამგონი აუცილებლად სწორი იყოს. Any function whose definition is contained within 5 lines of code or fewer, ანუ 5 ხაზი ნაკლები რომელიც არის, არასწორია. A function that gets executed when decorators are used. დეკორატორების გამოყენებისას გასჩერებადი ფუნქციაო, არა. A small anonymous function that can take any number of arguments but has only one expression to evaluate. შეიძლება ანუ ეს არის. ყველაზე სწორი ეს შეიძლება. ანუ ერთზე მეტი expression-ი არ შეიძლება რომ გქონდეს ლამბდაში. შეიძლება. როგორც წესი ერთი expression-ი გვაქვს ხოლმე, რაც როცა ლამბდას ვიტანებთ. Can take any number of arguments, ხო? დანარჩენი ნაწილი სწორი ჩანს. კაი, შემდეგი. Which is the correct syntax for defining the class called game if it inherits from parent class called logic game. Классы იქნება და ფრჩილებში ექნება ეს logic game, რომელიცგანაც inherits arguments. Class game logic game. Arasoria class game logic game. Logic game pass. Def function flash ფუნქცია განმარტავენ და არა class, ან class იქნება უფრო სწორი და def game logic game is something flash ფუნქცია მეთოდი არ არის, ანუ inherit-ი გინდა რომ დაუკეთოთ. Inherits. იქნება მეორე. Test pass-ი რომელიც ძალიან ნახეთ გამოყენებული ამ შემთხვევაში, რადგან არაფერი არ ხდება შეგვიჭე. Da, una fac cele gădui. Nici mai mult iar gătui, da? Great work. You earned a patch. You are in the top 5% of 18.5 million people who took this. Anu, ok, dan. Ce dar e bit tuli kitre vigo. Klasi romeni tari po tuli uralot. Am imar tuli bit. Prate anam cilie vahol mi-am pit hulub deus. Ola periodi განსაკუთრებით. Კრძალ ვიდეოს შემდეგ ალბათ გადავხედავ ამ ყველაფერს. Ანუ ტესტი აიღო სულ 1 მილიონ ნახევარმა ადამიანმა. Და ჩვენ მოვკვითო 5%-ში, ანუ ეს გაყოფილი 20. ანუ 75000 ადამიანზე ნაკლებში ვართ ტოპ შედეგების მიხედვით. ტოპ 5%, ანუ ტოპ 5%-ზე დაბალი თუ არსებს, არ ვიცი. Მოკლედ, ნუ ჩვენ პროფილს დაემატა ეს პეიჯი, თუ თქვენ გჭირდება შეგიძლიათ გაიაროთ თქვენს ეს ტესტი, იმედი არ გადააკუპიოთ პასუხს პირდაპირ და თუ რამე საინტერესო პასუხი გექნება, რომელზეც არასწორად გავიცდავშოთ, მე ან რამე არასწორად განმარტე, შეგიძლიათ ქვემოთ ჩამი რედაქტიროთ. მადლობა ყურადღებისთვის, აბა, კარგად.